ზოგადად iOS 14 Apple-ისთვის საკმაოდ დიდი განახლება იყო და უამრავი სიახლე ვიხილეთ, მაგრამ ცოტა ხნის წინ გამოვიდა ახალი iOS 14 და 5, სადაც დაგვემატა ძალიან საინტერესო და ძალიან საჭირო ფუნქციები, რომლებზეც დღეს მოგიყვებით და თან გასწავლით კიდე რამდენიმე საინტერესო ხრიკს, რომელსაც მე პირადად ვიყენებ ყოველდღიურად. შეიძლება არ იცოდეთ და გასწავლით. პირველი და ყველაზე დიდი სიახლე ალბათ რაც ყველას ძალიან მოეწონა და ძალიან ბევრმა არასწორად გაიგო, შეგვიძლია პირბადით ბლოკის მოხსნა, ესე ვთქვათ. ბევრს ისე და ისე ეგონა, რომ მე პირბადე რო გეკეთება ამ აპდეიტის მერე შევძლებთ ბლოკის მოხსნას, მაგრამ არა. მხოლოდ მაგ შემთხვევაში თუ გვაქვს Apple Watch-ი. ხო, სამწუხაროდ, მხოლოდ ეგრეა, ვისაც Apple Watch-ი გაქვთ, მაშინ გეშველათ, როცა იქნება Apple Watch-ის ვთქვათ. გახსნილი ტელეფონი იქვე იქნება, მაგ შემთხვევაში მოგცემს იმის საშუალებას, რომ მოვხსნათ ბლოკი ისე რომ პირბადე გვიკეთია სახეზე. კიდევ ერთი სიახლე რაც iOS 14-სა და 5-ში გვაქვს, ეს არის სირის ახალი ხმა. მაგალითისთვის მოდი აი შევიდეთ setting-ში, ვირჩიოთ Siri და მოусმინოთ, ეს არის პირველი ხმა. Hi, I'm Siri. Choose the voice you'd like me to use. Hi, I'm Siri. Choose the voice you'd like me to use. Hi, I'm Siri. Choose the voice you'd like me to use. Hi, I'm Siri. Choose the voice you'd like me to use. როგორც მოისმინეთ, მეორე და მესამე ხმა აშკარად ძალიან გავს ჩვეულებრივი ადამიანის ხმას. ანუ არანაირი ის რაღაც რობოტიზირებული ხმა არ არის, როგორც პირველსა და მეოთხეში, ამიტომაც მეორე და მესამე Hi, I'm Siri. Choose the voice you'd like me to use. აშკარად ძალიან გავს ადამიანს. ამიტომაც თუ მეიყენებთ ამ ვერსიას, მაგ შემთხვევაში მეგონი ძალიან გაიქნება. მე ბრიტანულს I'm Siri. Choose the voice you'd like me to use. ბრიტანულ ვერსიას ვიყენებ რატომღაც. კიდე გვაქვს იმოჯები, ახალი რაღაც 217 ცალი ახალი იმოჯია, ძალიან ბევრი, წვერიანი ადამიანი, ასე ვთქვათ, სქესის გარეშე და ასე შემდეგ, მოკლედ უამრავი 217-მდე ახალი იმოჯი გვაქვს ამ iOS-ში. და კიდე ერთი სიახლე და სასიხარულო სიახლე, ასე ვთქვათ, ვინც ვიყენებთ Apple Music-ს, მოდი შევიდეთ, გაჩვენებთ ესეთ რაღაცას. უკრავს მუსიკა მაგალითისთვის და გვინდა რომ აი ეს სიმღერა იყოს დაკრული ამის შემდეგ. აი ესე ერთი სვაიპით შეგვიძლია ავირჩიოთ. აი ეს დაუკრათ შემდეგი და მაგალითად აი ეს სიმღერა გვინდა რომ იყოს ბოლო და დავამატებთ ამასაც უკრავს ბოლო. ძალიან კაია, მაგრამ ყველაზე კაი და ყველაზე საჭირო ფუნქცია რაც აქამდე ყოფილიყო არის აი ეს. ესე მარტივად შეგვიძლია გადავიდეთ და დავამატოთ ჩვენს library-ში სიმღერა. და კიდევ ერთი ამბავი აქვე შეგვიძლია ლირიქსის გაზიარება. ჯერ ხო ლირიქსი რო გქონდა ხო ძალიან კაია, მაგრამ შეგვიძლია ესე მოვნიშნოთ მაგალითად აი ეს და აი ეს ადგილი გვინდა მაგალითად გავაზიაროთ და თუნდაც გავაზიაროთ Instagram-ის სტორიში. ესე ძალიან მარტივი მოძრაობით ვაზიარებთ Instagram-ის სტორიში, სადაც გვინდა, როგორც გვინდა და ზიარდება თავისი ამ ლირიქსით და თვითონ მუსიკით, რა თქმა უნდა. ზუსტად ეგეთივე ფუნქციები დაემატა Apple Podcast-ს, სამწუხაროდ არ ვიყენებ, მაგრამ ვინც იყენებთ, მაგ შემთხვევაში ისევეთ გაქვთ და საკმაოდ საინტერესო ფუნქციებია. და ტრეკინგზე თუ გსმენიათ რაიმე. ანუ მოდი მარტივად აგიხსნით. ხართ მაგალითად რაიმე საიტზე და არჩევთ თქვენთვის რამე ფეხსაცმელს. მორჩით ამ ყველაფერს, შეარჩიეთ რაღაც გინდათ, მოკლედ იცით რომ ეს უნდა შეიძინოთ. მერე გადადიხართ Instagram-ზე და სკროლავთ თქვენს feeds. სადაც საიდანღაც არ საიდან ჩდება ზუსტად იგივე ფეხსაცმელი და ზუსტად იგივე ფერში. რეალურად რა ხდება? ერთი აპლიკაცია მეორე აპლიკაციას უზიარებს თქვენს ასე ვთქვათ ტრეკინგ ინფორმაციას, ანუ რას ათვალიერებდით, როგორ ათვალიერებდით და მაგის მიხედვით გთავაზობთ რეკლამებს ყველგან, სადაც ესე ვთქვათ, კი და რომელი აპლიკაციაც ამ ტრეკინგშია ჩართული. ხო და ახალ iOS 14-სა და 5-ში დაგვემატა ესეთი რაღაც. შევდივართ setting-ში და შევდივართ privacy და ვირჩევთ tracking. აქედან შეგვიძლია მივუთითოთ იმ აპლიკაციებისთვის აკრძალვა, ესე ვთქვათ, ამ tracking-ის, რომლებმაც არ გვინდა რომ ჩვენ, ესე ვთქვათ, გვიყურონ და გვისმინონ პრინციპში. მაგალითად, აი Instagram-ი გამართული გვაქვს. ჩვენ თუ ჩავართვეთ ეს Instagram-ი ეხა მაქსიმალურად აგროვებს ინფორმაციას, თუ რა მოგვეწონა, რა დავალაიქეთ, რას ვათვალიერებთ და ასე შემდეგ და მაგის მიხედვით მე სხვა აპლიკაციას გაუზიარებს ამ ყველაფერს და მე სხვაგან შევხვდება ეს რეკლამები. ამიტომაც მარტივად გავთიშავთ, აპლიკაცია აღარ იზავს ამ ყველაფერს და შესაბამისად უფრო ნაკლები იქნება, ესე ვთქვათ, ამ რეკლამების რენდომად შეხვედრა სხვადასხვა საიტებზე. ახლა უკვე საინტერესო ხრიკებზე გადავალ, რომელსაც მე პირადად ვიყენებ, მაგრამ ძალიან ბევრმა შემდეგ ასაკურად არ იცის. მაგალითისთვის, აი ამ სამ წერტილს ხო ხედავთ ქვევით. ეს home screen-ს რასაც აჩვენებს. მოკლედ აი ესე ძალიან მარტივად შეგვიძლია home screen-ებს შორის ძალიან უცებ გადასვლა. სიმართლე გითხრათ, ბევრი მეგობარს ვისაც ვაჩვენე, საერთოდ არ იცოდნენ ამის შესახებ, არა და ხშირად ვიყენებ, იმიტომ რომ ძალიან სწრაფად შეიძლება გადასვლა ერთის, მეორესა და მესამე ეკრანებს შორის. ან თუ ბევრი გაქვთ, მაგ შემთხვევაში უფრო კაია, ვიდრე ესე გასკროლავთ. არ ვიცი, კაია, თუ იყენებთ, ხო კაი. თუ არა, მაშინ იცოდეთ შეიძლება გამოგადგეთ.
შემდეგ, ძალიან ბევრს გქონიათ ისეთი შემთხვევა, ვინც მაგალითად უსმენთ მუსიკას, სადავართ მუსიკას და გვინდა მაგ შემთხვევაში ვიდეოს ჩაწერა. და ნუ რა თქმა უნდა, რა ხდება მაგ დროს, შევდივართ რაღაც კამერაში, გადავდივართ ვიდეოზე და მუსიკა გაჩერდა. ხო, არ და გვინდა რომ თან მუსიკა იყოს ჩართული. ერთი ძალიან საინტერესო ხრიკი არსებობს მაგისთვის. აი ესე, შევალთ კამერაში და ვიწერთ ვიდეოს და თან მუსიკას ჩართულია თუ გესმით. ძალიან მარტივად, ძალიან საინტერესოა, ძალიან უცნაური, მაგრამ მე მგონი საჭირო ხრიკია და მე რომ მოვუსმინოთ, აი გალერეაში შევიდეთ. თან ხო, მე მგონი გესმით, მოკლედ საკმაოდ საინტერესო და მე მგონი ძალიან საჭიროა და ბევრსაც გამოგადგებათ ასე თუ ისე ეს ფუნქცია. კაი, ფარემ გალერეაში ვართ და მოდი აქვე ვილაპარაკებ ესეთ ალბომზე, რომელსაც ქვია hidden album-ი, ანუ დამალული ალბომი კი და დამალული ფოტოები. ხო, ალბათ რაღაც ბევრი გაქვთ ესეთი ფოლდერი, სადაც რაღაც ფაილებს ან ფოტოებს ინახავთ, რომელიც არ გინდათ რომ ყველამ დაინახოს, ხო? თუმცა რამდენიც გასაკვირი არ უნდა იყოს ალბომში რომ შემოვდივართ, აქ მაინც ჩანს ეს ფოლდერი და ნებისმიერ რა ვიცი რა იყოს თქვენი ტელეფონი შეუძლია შევიდეს და აქვს სტომა ამ ფოლდერთან. თუმცა გალერეაში არ ჩანს. ამის დამალულად შეგვიძლია შევდივართ setting-ში. ვირჩევთ აქ უკვე სად არის ფოტოებში შევდივართ და შეგვიძლია დავმალოთ აი ეს hidden album-ი. ამ შემთხვევაში უკვე რო გადავიდეთ უკვე ისევ ალბომებში, როგორც ხედავთ, აღარ ჩანს ეს hidden folder-ი. თუმცა ფოტოები ისევ ადგილზეა, ართად არ წაშლილა, ისევ დამალულ folder-შია, თუმცა აქ აღარ ჩანს. ნებისმიერ მომენტში შეგვიძლია შევიდეთ ისევ უკან, ეს hidden folder-ი ჩავრთოთ და რო დავბრუნდებით პროცესად უკან, ისევ დამალული იქნება, ისევ გამოჩნდება ეს და შეგვიძლია დავათვალიეროთ თქვენი ფოტოები. ხო, ბევრმა არ იცოდა ეს. ასევე screen recording-ი ხო გვაქვს. აი ეს ძალიან საინტერესო ღილაკი, რომელიც ჩაშენებულია თვითონ აქვე, ისე თქვა სისტემაში და ნუ შეგვიძლია რაღაც ფაილები, რაღაც ვიდეოები გადავიღოთ, მოკლედ სკრინი გავაზიაროთ და ასე შემდეგ, მოკლედ კაია. მაგრამ იცოდით თუ არა რომ შეგვიძლია თან ვიდეოს გადაღება და თან მიკროფონის ჩართვა. აი ეს. ძალიან მარტივად ესე თქვა ერთი დაჭერით შეგვიძლია ჩავთოთ მიკროფონი და recordings როგორც კი დავიწყებთ. გადავართ. აი ესე. ამ შემთხვევაში თან იწერს რაც ხდება მაგალითად გარეთ, ანუ მიკროფონიდან იწერს, თან სისტემურ ხმებსაც იწერს და შემდეგ უკვე ინახავს ერთ ფაილად. აი მაგალითისთვის, ახლა მოვუსმინოთ ისევ ამას. შევედით გალერეაში და ავირჩიეთ აი ეს ბოლო ვიდეო. ამ შემთხვევაში თან იწერს რაც ხდება მაგალითად. გესმით ალბათ, მოკლედ კაია, საინტერესოა, საჭირო მე მგონი ბევრს გამოგადგებათ და ბევრსაც სჭირდებოდა ესეთი რაღაც და ნუ საკმაოდ ბევრმა არ იცოდა პრინციპში ამის შესახებ. და კიდევ ერთი ფუნქცია, რომელიც ცოტა ხნის წინ აღმოვაჩინე მე პირადად და მივხვდი რომ საკმაოდ საჭირო ფუნქციაა, ესე ვთქვათ, საიდანვე თუ დავაკოპირეთ ნომერი, რაიმე, რა თქმა უნდა იქ ავტომატურად თავაზობს ხოლმე იმას, რომ დავრეკოთ მაგ ნომერზე, მაგრამ რომელიც არ გთავაზობს, ანუ არის ესეთი შემთხვევები, სადაც, არ არის ფიზიკურად ეგეთი რამე შესაძლებელი. ნომერი როცა დაკოპირდება, შემდეგ Spotlight-ის search-ში შევდივართ და აქვე გვაჩვენებს იმ ნომერს, რომელიც არის დაკოპირებული, საიდან არის დაკოპირებული და შეგვიძლია მარტივად აქედანვე დავაჭიროთ და გავგზავნოთ მესიჯი ავტომატურად, ან აქედანვე დავრეკოთ. მოკლედ, ეს საკმაოდ საჭირო ფუნქცია მგონია, ცოტა ხნის წინ აღმოვაჩინე და იმის მერე ვიყენებ სულ. ძალიან კაია და მე მგონი ბევრს ესეც გამოგადგებათ. და ბოლოს იცოდით თუ არა რომ შეგიძლიათ reminder-ის დაბეჭდვა. ხო, აი ესე მაგალითად შევიდეთ reminder-ში და გვაქვს აი ეს ჩვენი სია ჩამოწერილი, ხო? აი კიდე რამე დავამატოთ ისევ აი test 2 მაგალითად. ვიცით რომ გვაქვს, მაგრამ ამის ჯერ ერთი შეგვიძლია სორტირება გავაკეთოთ. აი ესე. ანუ პრიორიტეტის მიხედვით, deadline-ების მიხედვით და ასე შემდეგ, ან მეორე შეგვიძლია დავპრინტოთ. ხო, პრინტერს მიუთითებთ აქედან, დავპრინტავთ და მე ეს სია რომელიც გაქვთ დაბეჭდი უფრო სწორად, აქ ყველაფერი დაიბეჭდება რა თქმა უნდა. ძალიან მარტივად, ძალიან მე მგონი ეს საჭირო ფუნქცია. თუ არ იცოდით, გინებეთ, არაფრის. თუ იცოდით კიდე, რამდენად ხშირად იყენებთ, მაშინ ეგრე წერეთ. მოკლედ შეიძლება ბევრმა იცოდეთ ესეთი ხრიკების შესახებ, მაგრამ მე პირადად ყოველდღე ამებს ვიყენებ. ძალიან მადგება ესე ვთქვათ ყოველდღიურად და ბევრმა არც იცოდა ესენი ჩემს გარშემო. მოკლედ თქვენ რას იყენებთ ისეც რაც მე არ ვახსენე, ან ბევრმა არ იცის, დაგვიწერეთ ეგენი კომენტარებში. მე დაგემშვიდობები და ჩვენ აუცილებლად შევხვდებით შემდეგ ვიდეოში. მადლობა ყურადღებისთვის და ნახვამდის.